ხელისუფლება მუშაობს პროპაგანდისტულად და საქართველოზე საზღვარგარეთ ყალიბდება აზრი, რომ ეს არის შოვინისტური, ჩამორჩენილი მენტალობის ქვეყანა. ჩვენი არჩევანი კი არის საქართველო, რომლის როლი წამყვანი იქნება კავკასიაში, აცხადებს თბილისში ახლახან დაბრუნებული სალომე ზურაბიშვილი. ის და როს ირანის საკითხებზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელად რჩება. ზურაბიშვილი სოლიდარობას უცხადებს ქართული ოცნების ლიდერს, მან უარყო გავრცელებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ფოთში აპირებს მაჟორიტარობას. Ეს ხელისუფლება და მისი წარმომადგენლები სადაც არიან თავიანთი ლობიისტებით, პიარისტებით და ვინც როგორი არიან. ავრცელებენ საქართველოზე ისეთ სურათს, ვითომ საქართველო იყოს შოვინისტების, ჩამორჩენილი ხალხის, რაღაცა უკან დარჩენილი კონსერვატიული საბჭოთა მენტალობის ხალხის და მე მინდა რომ ამ გამოსვლით დღეს საჯაროდ გამოუცხადოთ ჩემი მხარდაჭერა ლიდინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას.